Regionalur mediaze zetsolis faktebi saertashoriso gamjuraloba sakartvelom dges angarishi tsarmoadgina kleva regionshi momushave jurnalistebis mimart polodros dashinebisa da devnis faktebs ekheba angarishi dafiksirebul problemebs shoris aris jurnalistebis mimart ganxortsielebuli fizikuri sheuratsqopis faktebi aseve ofitsialuri informatsiis mopovebis khelmisatvdomobats prezentatsias regionul jurnalistebtan ertad arasamtavrobo organizatsiebis tsevrebi aseve sakhalkho damtsvelits estreba. ძალიან ხშირი არის რომ მედია რეგიონულ მედიის წარმომადგენლებს არ ეძლევათ საშუალება რომ გააშუქონ ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ღონისძიებები, ისინი სხვა მედია საშუალებებთან შედარებით უფრო ცუდგომარეობაში არიან, მათ არ ეძლევათ ამის საშუალება. საქართველოში პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, შეხვედრები არის რეგიონებში, არაერთი ჟურნალისტი ცდილობს მოიპოვოს ინფორმაცია. შეიძლება ეს გარკვეულწილად ამასაც დაუკავშიროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხება იმ სისტემურ პრობლემებს თან, რომლებზეც მე საუბრობ უკვე რამდენიმე წელია. ეს ეხება გამოძიების არაეფექტურობას, ასევე ზოგადად რეგიონებში ჟურნალისტების პრობლემებს.